შენ და მე ერთნაირად გვადარდებს ჩვენი შვილების მომავალი. შენ და მე ერთნაირად გვადარდებს სიღარიბე ჩვენს ქვეყანაში. შენ და მე ერთნაირად გვადარდებს, როდესაც ქუჩაში ხედავთ ხელგაცრულ ბავშვებს. ამიტომ მე და შენ ერთად უნდა გავთავისუფლდეთ სიღარიბისგან. მე და შენ ერთად უნდა გავთავისუფლდეთ ზედმეტი ბიუროკრატიისგან. მე და შენ ერთად უნდა გავთავისუფლდეთ სახელმწიფო მონსტრებისგან, რომელიც სხვადასხვა უწყებების, საბჭოების, სამინისტროების სახით არის შექმნილი. მე და შენ ერთად უნდა დავგეგმოთ ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი და ის ქვეყნის კეთილდღეობის სამსახურში ჩავაყენოთ.